Kulturis ministrul Ana Kalatozishvili sa Zaza Jafaridis Cignis Mihail Kalatozovis prezentatsia gaimarta Cigni regizorii chovrebasa da shemokmedebas ezgneba. Mashi tavmoqrilia biografiuli tsarelobi kritikos da shepasebebi da poto masalebi. Amichtegit survili ro ikneb me movaherkhod. Movmarte sakartvelos kulturis ministrul rom ragatsanat qelanaerat mkhari damichira am ideashi da memgoni saintereso მე ვარ ბედნიერი რომ მონაწილეობა მივიღო ამ არაჩვეულებრივ პროექტში. მიხეილ კალატოზიშვილის სახელი ყველა მიცის, მაგრამ ძალიან ბევრი რამე მისი ცხოვრებიდან უცნობია ჩვენთვის. ის პერიოდი, რომელშიც მოღვაწეობდა, ის ეპოქა, როდესაც მას მოუხდა მაგალითად საქართველოს გაქცევა და იმისთვის, რომ სიცოცხლე შეენარჩუნებინა, რუსეთში წასვლა და სხვა უამრავი მომენტი ჩემთვის იყო ძალიან გულისამაჩუყებელი, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი.